Шалвака შეიძლება ჩაითვალოს ღირსეული პრეზიდენტის დაპატიურება, მაგრამ ადამიანი, რომელიც უკვეთავდა ადამიანების სემას, ათავისუფლებდა გირგვლიანის კვლელებს, არ ბევდა აქციებს და ორ-ორ გვამებს სახურავებს ზღეყრიდნენ. ხო, მათ შორის მეც დამაბრალეს საქართველოს ქართულ ეკარო ის ასაგებია, რომ მაშინ არ არსებობდა. 7 ნოემბერს ორი გვამი იმედზე გააშუქეს, ორი ისა ჯერ ხომ მოკლაო იქ მიტინგზეო. მე რე სახურავს მე დამაბრალეს, გამიკეთდა ის ვიდეოც ხო დამიმონტაჟდეს და მომიწყნეს ის ზონდერ ვიდეო რა. მე ხომ მაინც ავთენტურობა სამხარულმა არ დაადგინეს კიდე ცალკე ამბავი. ანუ ზუსტად ისევე საბულო საბულოა, რომელიც არ დადასტურდება, არ დასტურდება. ესეთ საუბრობთ თქვენ, არ საუბრობთ. ჩხარუნა წერია საჭის რას. საბავშვო ერთადერთი სასამართლო ორგანო ყავს. მაწოვარა წერია, მაწოვარა წერია. ორი გადაწყვეტილება მიიღო. და ბაცადეთ მიუსაჯა, ესე ვთქვა, სააკაშოს. ეხლა თუ არ გაწყობთ ეს და ფიქრობთ, ამაში მართალია ეს, მიბრძანდით სტრასბურგში, დაველოდოთ ქვეყნის აყირავება და ეხლა სააკაშვილის დღის წესრიგზე დგომა ამ ქვეყანას და მარტო ოცნებას აწყობს, მეც არავის. აქედან გამომდინარე, ქვეყანაში არ არსებობს. ოცნება არა, ხარ? ქვეყანაში არსებობს, არა, ვარო. თქვენ აბა? ქვეყანაში არსებობს. გიორგი გახარიას. ქვეყანაში. ოი, გახარიას პარტია. ქვეყანაში არსებობს უამრავი პრობლემები. დავასრულე თვალებზე რა პასუხები? დავაინტერესებს. და რიტუალების პასუხისგებლობა თქვენ რო არ გაქვთ, მაგია ყველაზე დიდი პრობლემა, მაგრამ ნელ-ნელა არა, თქვენ პრინციპში არ გაკუთვნით. ნელ-ნელა კანონის პოლიტიკურმა ლიდერმა აიღო. კანონის არის. ეხლა ჯერ თქვენმა პოლიტიკურმა ლიდერმა აიღო. პრეზიდენტი ისწავლის კანონმორჩილება რო გქონდა და ესე ნელ-ნელა გასწავლით კანონმორჩილება. ვიცი, მაგრამ ჩხოროწყუში რო ქოცებს ეკრობა და იმას რა ქვია, საკრებულოს რო არ კრიბავენ, რა მელოდიაა. ეხლა კონკრეტულ თემებზე თუ გან საქართველო აქ არის თუ როგორ? როგორ კაცო, თქვენ არ დაის ჩხოროწყუში ხდომას და ვინ ეკვრა? არა, არა, ნახეთ გორო, ანუ იქ გადადეთ. იქ თქვენ არ ისწრებთ. მიზან მიმართულა და შეგნებულა და აგზო პროცესი, იმიტომ რომ ხალვა კერესელიძე იყო და ორჯერ შევთავაზეთო თქვა ეთერში და ჯერ უმრავლა თუ გახარია და ოცნებია ქართული ოცნების იქ ვინც იყო საკრებულოს კანდიდატი ოპოზიცია და იყო მხოლოდ და მხოლოდ გახარიას პარტია, შვიდივემ დაუჭირა წინააღმდეგი მხარი და ჩავარდა მისი. იყო საჭირო ნაციონალების და ლელოს ხმა.